ავტომობილელთა შეჯიბრი International Challenge რუსთავის ავტოდრომზე ტურნირში ქართველი მრბოლელების გარდა 13 უცხოელი სპორტსმენი მონაწილეობდა. შეკრებილ გულშემატკივარს ორგანიზატორთა ინიციატივით პირველად მიეცა შესაძლებლობა, რომ ტრეკზე მიმდინარე მოვლენებს თვალყური 20 კვადრატული მეტრის ფართობის მონიტორის საშუალებით ედევნებინა. საუკეთესო გამოვლინდა ფორმულა ალფას მრბოლელთა შორის ვიქტორ შაიტარმა პირველობა არავის დაუთმო. მეორე და მესამე ადგილებზე შესაბამისად ირაკლი ჩხაიძე და მევლუდ მელაძე გავიდნენ. საქართველოს ჩემპიონატი მორჩაუკვე. აქ ამ ეტაპზე იღებენ ბევრი უცხოელი მრბოლელები მონაწილეობას. ძალიან დაძაბული რბოლები გვაქვს, იმიტომ რომ სათანადოდ კონკურენტები გვყავს. ანუ ჩვენი გუნდიც საკმაოდ ძლიერ მზადყოფნაშია. შესანიშნავი ტრასაა და სიტუაცია ძალიან სასიამოვნოა. საქართველოში საავტომობილო სპორტი ყოველთვის პოპულარული იყო და ძალიან მიხარია, რომ ტრადიცია არ იცვლება. პირველად ვარ საქართველოში და მინდა გითხრათ, რომ მოხიბლული ვარ. ქართველების მხრიდან განსაკუთრებული კეთილგანწყობა იგრძნობა. რაც შეეხება ავტოდრომს, ის უმაღლეს დონეზეა მოწყობილი. ლეგენდის კლასში უკვე გყავთ ევროპის ჩემპიონი, ასე რომ სულ მცირე დროში ქართველი სპორტსმენები კიდევ არაერთ წარმატებას მიაღწევენ. მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ.